მოგესალმებით. გივი მექანაძე გასულია, თუმცა კარგი იქნებოდა დარბაზში ყოფილიყო და მოესმინა. მე დღეს ვისურვებდი საქართველოს პარლამენტის განათლების კომიტეტის თავმჯდომარისგან მომესმინა მისი პოზიცია UNICEF-ის ბოლო კვლევაზე, სადაც 35% ბავშვები სკოლებში განიცდიან სრულ შიმშილს, 77% კი ნაწილობრივ შიმშილს. ეს არის ის საკითხი, რომელიც უნდა აინტერესებდეს განათლების კომიტეტს საქართველოს პარლამენტში და რომელიც უნდა აინტერესებდეს განათლების კომიტეტის თავმჯდომარეს ნაცვლად იმ პოლიტიკური განცხადებებისა, რომელიც ახლა მან გააკეთა. იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეებს, მშობლებს და ბავშვებს ჭირდებათ პასუხი კითხვაზე: როდის დაიწყებს საქართველოს ხელისუფლება ან საერთოდ რას აკეთებს უფასო კვების პროგრამის განხორციელებასთან დაკავშირებით საჯარო სკოლებში? სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით მინდა მე დღეს ორ მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრო. პირველი ეს არის წალენჯიხის მაგალითი. თქვენ იცით, რომ წალენჯიხაში პირველ კლასელებისათვის ჩვენ დავგეგმეთ უფასო კვების პროგრამა და წალენჯიხამ შეძლო, რომ ადგილობრივი ბიუჯეტი ცენტრალური ხელისუფლების დახმარების გარეშე განეხორციელებია ეს პროგრამა. მაგრამ ეხლა, როდესაც წალენჯიხას უკვე დაუდგა ეტაპი მომავალი წლიდან დააფინანსოს მეორე კლასელების უფასო კვება, ამას ადგილობრივი ბიუჯეტი, ადგილობრივი რესურსებით ვერ გაწყდება. ამიტომაც წალენჯიხის მერია ცენტრალურ ხელისუფლებას, განათლების სამინისტროს მიმართა და თხოვა, რომ ცენტრალურმა ხელისუფლებამ უზრუნველყოს და დაეხმაროს უფასო კვების პროგრამის განხორციელებაში უკვე მეორე კლასელებისთვის. და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პარლამენტის განათლების კომიტეტი იქნება შუამავალი ცენტრალურ ხელისუფლებასთან და დაეხმარება წალენჯიხას ამაში. მე ასევე მინდა დღეს მოგიყვეთ იმ ანგარიშზე, რომელიც ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ მოამზადეთ უფასო კვებასთან დაკავშირებით და რომელიც უკვე არის გამოქვეყნებული საქართველოს პარლამენტში მეტის ვებგვერდზე და შეგიძლიათ იხილოთ და პატივი იქნება, თუ განათლების კომიტეტის თავმჯდომარე პოლიტიკური განცხადებების ნაცვლად სწორედ თავისი საკითხები დაინტერესება, რომელიც უშუალოდ მისი კომპეტენცია არის. საქართველოს განათლების სამინისტროს პასუხი უფასო კვებასთან დაკავშირებით, რომ 80% სკოლებში ბუფეტი არ არის და შესაბამისად ამიტომ ვერ ხორციელდება ეს უფასო კვების პროგრამა, ეს არის ძალიან არასწორი. ეს ნიშნავს იმას, რომ ბავშვები სკოლებში უნდა იყვნენ მშიერი უსასრულოდ, რადგან ჩვენ არ ვიცით, როდის მოახერხებს განათლების სამინისტრო 80% სკოლების სრულ რეაბილიტაციას. ამიტომაც ჩვენ ხელისუფლებას ამ საკითხთან დაკავშირებით თავაზობთ ორ გამოსავალს. პირველი, ეს არის ეგრეთ წოდებული school card-ები, 680 ლარი წელიწადში ერთი ბავშვისთვის, რისი განხორციელებაც ჩვენ შევძელით წალენჯიხაში პირველ კლასელებისათვის და წარმატებით მიმდინარეობს. და მეორე, ეს არის ეგრეთ წოდებული lunch box-ები, რომლის საერთაშორისო გამოცდილებაც არის და რომლის დამზადებასაც არ ჭირდება ბუფეტი და რომელიც შესაძლებელია სკოლაში განხორციელდეს მიტანით. ყველა ამ საკითხზე ჩვენ ასევე კითხვები გვექნება საქართველოს განათლების მინისტრთან, რომელიც დაბარებული ყავს ინტერპელაციის წესით და ჩვენ ხელისუფლებას გთავაზობთ კონკრეტულ გამოსავალს იმასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება უფასო კვების პროგრამა დაინერგოს საჯარო სკოლებში სწრაფად და ხარისხიანად, თუ ამას პოლიტიკური ნება ხელისუფლების ექნება. 680 ლარი წელიწადში არის ის თანხა, რომლის დაფინანსებაც შესაძლებელი არის და ამის საშუალებას საქართველოს ბიუჯეტი სწორად გადანაწილების შემთხვევაში იძლევა. და ჩვენ არ შეიძლება ველოდოთ იმას, როდის მოახერხებს განათლების სამინისტრო, როდის მე და მით უმეტეს ამ ხელისუფლების პირობებში როგორ ხდება რამის რეაბილიტაცია და რავადაში ამის გამოცდილება გვაქვს, ამიტომაც არ შეიძლება განათლების სამინისტრო იძახდეს, რომ ამ პრობლემას მოაგვარებს მას შემდეგ, რაც ინფრასტრუქტურულად გამართავს სკოლებს. ბუფეტების გარეშეც კი იმ შესაძლებლობებით, რომელსაც ჩვენ თავაზობთ განათლების სამინისტროს და საქართველოს პარლამენტს, შესაძლებელია დაიწყოს ხვალვე ამ პროგრამის სკოლებში დანერგვა. მადლობა. ვთ ბაჩუკი ქარდავა, ხათუნა სამლიძე, ქეთევან თურაზაშვილი.